მოგესალმებით, შემომეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩით აი ესეთი საჯარო გაშლები ტაროსგან, თემატური გაშლები, პირდაპირი ჩართვები და ყოველდღიური პროგნოზები შესაბამისად. თქვენ ამ პროგნოზებით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. Დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. რაც ჩაიფიქრეთ, შეგისრულდებათ? ტაროს გაშლა ჩანაფიქრის ასრულებაზე. ხელშემშლელი და ხელშემწყობი ფაქტორები. ვნახოთება, რა გიშლით ხელს თქვენი ჩანაფიქრის ასრულებაში და რა გიწყობთ ხელს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მომისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ნახოთება. Taro gaishleba or variantat. Ese igi, rats chaipikret shegisruldebat. Taros gashla chanapikris asrulebaze. Khelshemshleli da khelshemtsqobi faktorebi. Pavnakhot. Zogadat rogor khedavsaba tkvens chanapikrs. Tkvens chanapikrs da tkven ai am chanapiktan mimartebashi. Rogor khedavt. Osho tsen taro. Tkven am chanapiktan mimartebashi. Როგორი იმედი გაქვთ, რომ შეგისრულდებათ თქვენი ჩანაფიქრი? Თან ამ დროს დამწუხრებული ხართ, ძალიან გჭირდებათ რაღაც. Აი ეს თქვენი ჩანაფიქრი, ხო, რასაც თქვენ გეგმავთ, ისე გჭირდებათ, ისე გჭირდებათ. Აი შეიძლება თქვა სასიცოცხლოდ, სასიცოცხლოდ. Თქვენი სული აი გაყოფილია ორად, აი ნაპრალია, აი დიდი მტკივნეული ნაპრალი. Იმდენად გჭირდებათ თქვენ, აი სასიცოცხლოდ, როგორც წყალი, როგორც ჰაერი, აი ისე. Აი ეს თქვენი ჩანაფიქრი. თქვენ იმედი გაქვთ რაღაც თქვენი თანამონაწილეების, ვინც აი ამ ჩანაფიქრში შეიძლება მოიაზრებოდეს. თქვენ ამ ყველაფრიდან მიიღებთ რაღაცა გამოცდილებას. მოდით ვნახოთ, აბა, ეხლა მივყვეთ ჩვენ სათითაოდ აი ამ არკანებს. თქვენი მწუხარება. თქვენი მწუხარება, როგორ ხედავს ამ თქვენს მწუხარებას? Ძალიან ისეთ წინ დაუფიქრებელ, წინ დაუხედავ ნაბიჯებს დგამთ, ჩემო კარგო. Ისეთ ნაბიჯებს, რომ ერთხელაც შეიძლება იცით რა არის, აი ამ თამაში ძალიან ისეთი მწარე მარცხი განიცადოთ. Ძალიან მტკივნეული მარცხი. Მოდით ვნახოთ, აი ეს თამაში, რასაც თქვენ ეხლა გადიხართ რაღაც აი პერიოდს, ხო? Რა შედეგს გამოიღებს? Რა შედეგს გამოიღებს? Იმედი გაქვთ თქვენ რაღაცე, რომ ყველაფერი კარგად იქნება. Არ არის გამორიცხული, რომ კარგი შედეგი გამოიღოს. Ვნახოთ, აბა, რამდენად გვერდით გიდგანან თქვენ ადამიანები და აი რაზედაც ამყარებთ თქვენ იმედს. Აბა, ვნახოთ იმ ადამიანებზე თუ იმ სიტუაციაზე, აბა როგორ გაგიმართლებთ აი ეს სიტუაცია. Ვნახოთ, აბა, კიდევ გამოჩნდა აქ თქვენს მიერ გადადგმული ძალიან წინდაუხედავი ნაბიჯები. Ისეთი ნაბიჯები, როგორცაც ბავშვი დგამს გესმით, თუ ის არ დააკავე, თუ მას არ მიუთითე, თუ მას ყურადღება არ მიაქციეთ, ის შეიძლება გადავარდეს, ხო? Და შეიძლება დაიღუპოს. თქვენი ნაბიჯები ჩანს აქ. Მოდით ნახოთ ახლა ამ ადამიანების გულწრფელობა თქვენს მიმართ. Ამ ადამიანების გულწრფელობა თქვენს მიმართ. Თქვენ აბსოლუტურად ენდობით ამ ადამიანებს. Ვნახოთ, ეს ადამიანები რაღაც თავის საქმეს აკეთებენ, კი ბატონო, აკეთებენ თავის საქმეს და აბა რამდენად არიან ეს ადამიანები თქვენი გამარჯვებით დაინტერესებული. აბა ვნახოთ, არანაირად არ არიან დაინტერესებული, ყველას თავისი გაჭირვებია. აი ეს არკანი, რომელიც გიჩვენებს თქვენ, აი აქ თქვენი მფარველი ანგელოზი, რომელიც გეუბნებათ, რომ წამომყევი მე წამომყევი, მაგრამ თქვენ არა, თქვენ მაინც მას ზურგს აქცევთ და მიდიხართ მაინც თქვენი ინტერესებით რაღაც თქვენ გზაზე.
ნახოთ, აბა გამოცდილების მიღება ჩანს აქ. Რა გამოცდილებაზეა საუბარი? აი გამოცდილებას ხებულობთ აქ. Ძალიან ტკივნეული გამოცდილება. Შეიძლება ეს ისეთი გამოცდილება, ისეთი მოლოდინი, აი რაც თქვენ ჩაიფიქრეთ, რომ აი წარმოუდგენელი, წარმოუდგენელი, მოულოდნელი, სტრესის ტოლფასი. Და იცით რა არის და ისეთი მომენტებია, რომ აი რა დროს რა მოხდება. Აი ეს მოლოდინი გაქვთ თქვენ, რა დროს რა მოხდება. Შეიძლება მტკივნეულად რაღაცაზე აფეთქდეს, აი რაღაც როგორც ნახეთ, აი აქ ბუშტია, ხო? Და ეს მაიმუნი, რომელიც თამაშობს თქვენით, თქვენს ნერვებზე, თქვენს ცხოვრებაზე, თქვენს სიტუაციებზე. Და ეს მაიმუნი სადაც არის, აი ხო, უჩხულიტავს ამ წვეტიანს და გახეთქავს, ხო? აი ასეთ სიტუაციაში ხართ თქვენ. Ვიღაცაზე ხართ თქვენ დამოკიდებული, ამ ვიღაცას ნებისმიერ დროს შეუძლია ძალიან ისე თლიანად ჩამოშალოს თქვენი ჩანაფიქრები. გესმით? Თქვენი აკოწიწებული რაღაცა ჩანაფიქრები. Ამ ჩანაფიქრებთან მოიაზრება თქვენი ფინანსური დანახარჯებიც, აგრეთვე ენერგია, აგრეთვე დრო, ყველაფერი აბსოლუტურად. Აბა მოდით ნახოთ. Ხელშემწყობი ფაქტორები დავუშვათ. Ხელშემწყობი ფაქტორები თუ არსებობს ასეთი რამე. Ხელშემწყობი ფაქტორები, იცით რა არის? Სამყარო დგას თქვენს მხარეს. თქვენს მხარეს დგას სამყარო და რაღაცას მიგანიშნებთ, რაღაცისკენ კარნახობთ, აი ეს ბედნიერი რაღაც. Აგრეთვე თქვენ აქედან დაინახავთ რაღაც ახალს, თითქოს გაგინათდებათ გონება. Მაგრამ ისეთი მტკივნეულია, ისეთი მტკივნეული ღირს კი ასეთი გამოცდილების მიღება, რაღაც ბედნიერება, ბედნიერებას ხედავთ თქვენ თითქოს, მაგრამ ეს არ არის, აი ახლა ახლო მომავალი ეს არ არის. Ეს არის უფრო რაღაცა იმ ტკივნეულად ფეხზე წამოდგომის პროცესი. გესმით? Მაგრამ ეს ფეხზე წამოდგომის პროცესი კი ბატონო, არის გარდაუვალია. Გაქვთ ცხოვრებაში თქვენ ასეთი მყარად ფეხზე წამოდგომის მომენტები, მომენტი. Და ეს რა ქვია, მოდით ახლა ვნახოთ, როგორ გამოდიხართ თქვენ ამ ამბებიდან, როგორ გამოდიხართ თქვენ ამ ამბებიდან. Აქ ჩანს ორგულობა პირდაპირი მნიშვნელობით. ორგულობა და ღალატი ადამიანების მხრიდან. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ პირველი ვარიანტისთვის ჩანაფიქრის შესრულებაზე, ხო? Აქ ჩანს ორგულობა და სხვა არაფერი. მათ ამ პიროვნებას არ აინტერესებს უბრალოდ, აი ამ სიტუაციას, ამ სიტუაციაში ვინც არიან თუ ვინც არის, ამას არ აინტერესებს თქვენი ცრემლები, თქვენი გულის ტკივილი, არაფრად არ აინტერესებს. ნახოთ ამ ადამიანის პოზიცია თქვენს მიმართ. Ამ ადამიანის პოზიცია. ეს ადამიანი ასრულებს თავის მისიას თქვენთან მიმართებაში და გადის თქვენი ცხოვრებიდან. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი. Ну, მინდა გითხრათ, რომ აქ არ არის ასურველი ინფორმაცია, რა თქმა უნდა, მე შემეძლო რომ გამელამაზებინა და თქვენთვის გამეხარებინა გული, მაგრამ რატომ მოგატყუოთ? Რატომ მოგატყუოთ? ვიღაცაზე რეზონირდებოდა ახლა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა. Და ეს მიიღეთ როგორც თქვენი გამაფრთხილებელი, რომ შეიძლება აი ასე მოხდეს, გესმით? Როცა არ არის დაწყებული ესეთი სიტუაცია და დაუშვათ იწყება, ხო, ახლიდან და თქვათ რეზონირდა რაღაცა გენიშნათ და თქვენ უკვე თავს შეიკავებთ, რომ შეიძლება აი ასე მოხდეს. რაღაცას გეგმავთ, ხო? Შეიძლება ამის მიღმა რაღაც ვერაგობას კონდეს ადგილი, რაღაცა სიტუაციურად ვიღაცა ვერაგულად იდგეს, გესმით? აი თქვენ ზურგს უკან ან რაღაცას დააკბირდეთ ან რაღაცა. აი რაღაც ეს პირველი ვარიანტისთვის აი ესეთი სიტუაცია ამოვიდა. და მოდით ახლა ვნახოთ თქვენი მომავალი, მაინტერესებს ახლო მომავალი როგორ ხედავთ? როგორ ხედავთ თქვენ ახლო მომავალი? აი ნახეთ როგორ არის თქვენს თქვენთან სამყარო, როგორ გიდგათ, თითქოს გაგინათდებათ გონება. თითქოს აქამდეც უნდა გაგნათებოდათ გონება, იმიტომ რომ აი ნახეთ შვიდობაზე გამოსვლა, სამშვიდობოს გამოსვლა, თქვენ აღწევთ თავს აი რაღაც აი დიდ პრობლემას, რომელზედაც თქვენ იმედებს ამყარებდით, რომ ესე მოხდება, ისე მოხდება.
Când ცრემლები ჩანს chance, da, gargoyle-ilat, ragaț, e ძალიან მძიმე განსაცდელი, თქვენ რას იზავსიცით, აი ეს განსაცდელი, თქვენ გაგზრდით სულიერად და გახდებით უფრო ძლიერი, ძლიერი პიროვნება გახდებით, ძალიან ისეთი შეუვალი და სწორედ ისეთი, რომელიც ამდენ ხანს უნდა ყოფილიყო თქვენ სადგილზე ადამიანი. Მართალია თქვენი მომავალი ცოტა შენელებულია. Ai ეს პროცესი, razidat ვისაუბრეთ, შეანელებს თქვენს წინსვლას, წინ განვითარებას, მაგრამ თქვენი წინსვლა მაინც ხდება, მაგრამ ეს უკვე მშვიდობიანი. Მშვიდობიანი წინსვლა ხდება და რასაც თქვენ გეგმავთ, ხო? Რასაც თქვენ გეგმავთ, აღწევთ, მაგრამ ცოტა ბევრად უფრო გადაიწევა დრო, ვიდრე თქვენ კონდათ იმედი, რომ უფრო ადრე მოხდებოდა. Აი რაღაც აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. Ასე რომ თქვენ აღწევთ თქვენს მიზანს, უბრალოდ ხელშემშლელი ფაქტორები აფერხებენ თქვენს ამ სვლას, თქვენი ჩანაფიქრის ასრულებისკენ. Მეორე ვარიანტი. Მეორე ვარიანტი, როგორ ხედავს, აბა ნახოთ. Მეორე ვარიანტი. Რაც ჩაიფიქრეთ, შეგისრულდებათ? Აბა ნახოთ, როგორ ხედავთ, ოშო ზენტარო, რაც ჩაიფიქრეთ, შეგისრულდებათ? Მე მგონი ხედავთ, რომ ამ შემთხვევაშიც არიან ესეთი ვერაგი ადამიანები, ვერაგი ადამიანები, რომელიც სარგებლობს თქვენი სუფთა ხასიათით, თქვენი სუფთა ბუნებით, თქვენი პატიოსნებით. Აი ნახეთ, ორი ვარიანტი. Მიღავი მშვენივრად აქვს მორგებული ამ პიროვნებას, ვიზედაც არის საუბარი, შეიძლება პიროვნება იყოს, შეიძლება სიტუაცია იყოს, რომელიც გეჩვენებათ, რომ აი სათქვენოთ არის და რაღაცას მოგიტანთ ბედნიერებას. Და დიდი იმედით ხართ. Რაღაცნაირად გეიმედებათ ეს სიტუაცია და ჩანაფიქრის ასრულ ხო, ხელშემშლელი და ხელშემწყობი ფაქტორები. Ხელშემშლელი ფაქტორები, აბა რა იქნება? Ხელშემშლელი ფაქტორები, რაც გიშლით თქვენ ხელს. Ხელშემშლელი. Აქ ხელშემშლელი ფაქტორები ჩანს ასეთი რაღაცა. Თქვენი გადაღლა ჩანს და აგრეთვე თქვენი სუფთა სული, გესმით, სუფთა ადამიანი, ძალიან ისეთი მიამიტი. Ისეთ ზოგჯერ შეიძლება ადამიანი ისეთი მიამიტი იყოს, ისეთი ბავშვურად მიამიტი, რომ შეიძლება ამ შეგიშალოთ კიდევაც ხელი რაღაცა საქმიანობაში, ნუ რამდენჯერ ყოფილა ასეთი შემთხვევა. Და აბა ნახოთ, აი ეს ორგული ადამიანი რა მისიით არის? Ai am ჩანაფიქრთან დაკავშირებით არის მამაკაცი, სხვადასხვა მინდა გითხრათ, ეს ორგული პიროვნება. Ეს ორგული პიროვნება რაღაც თამაშობს ძალიან ისეთ როლს, თითქოს არის ძალიან პატიოსანი, ძალიან მეამბოხე, ძალიან თავისუფლების მოყვარული და ძალიან სამართლიანობის მოყვარული. Ნახოთ აბა რამდენად სამართლიანობის მოყვარულია ეს პიროვნება. Მისი გულწრფელობა. Მისი გულწრფელობა, რას მოიტანს ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებაში? Ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებაში მოიტანს მხოლოდ ტკივილს, მხოლოდ დარდს და სევდას. Აბა ნახოთ, როგორ მოსწონს სამყაროს ამ პიროვნებასთან თქვენი ურთიერთობა. თქვენ ხართ ბედნიერი ძალიან. ძალიან ბედნიერი და აი ძალიან ისეთ სულელური ნაბიჯი, ბავშვური ნაბიჯი, წინ დაუხედავი ნაბიჯი გაქვთ გადადგმული ამ პიროვნებასთან დაკავშირებით და ეს არის ერთგვარი ბედის ბორბალი თქვენს ცხოვრებაში, რაღაცნაირად ბედის წერა, ბედის წერის ბორბალი, ხო? Რაღაც აი ესე. Და აი თქვენი თამაში, თქვენი აი ეს თამაში ძალიან რისკიანია. Ძალიან სარისკოა. Შეიძლება აი ნახეთ, მე მგონი ხედავთ და აქედან ინფორმაციის გამოტანაც შეგვიძლია, რომ თუ ვერ მიწვდებიან ეს გოგონები ერთმანეთს ხელით, ჩაწყდება, ხო, ეს ყველაფერი. Ანუ რითი თქმა მინდა, თქვენი დასახული მიზანი, ხო? Თქვენი დასახული მიზანი, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრს ინდომებთ, მაინც ვერ გაქვთ წვდომა ბოლომდე და შესაბამისად შეიძლება რაღაცა შუაგზაში გაჩერდეს და ისეთი შედეგი არ ქონდეს, როგორც თქვენ გინდათ.
ეს შეიძლება აღიქმებოდეს ეს აი ეს ურთიერთობა თუ ეს დამოკიდებულება თქვენი ჩანაფიქრის მიმართ, როგორც ბედის წერა, როგორც კარმული რაღაც ესეთი მოვლენა თქვენ ცხოვრებაში. აი აქ ჩანხართ თქვენ, აქ ჩანხართ თქვენ, ნუ რაღაცნაირად აქ ჩანს, ესე იგი თქვენი პიროვნება, რომელიც იყო ოდესღაც გაუბედავი, რაღაცნაირად ჩაკარგული, თითქოს არ ქონდა თქვენი ცხოვრება. მაგრამ ერთ-ერთ დღეს რაღაცა დგება პერიოდი ადამიანის ცხოვრებაში, როცა ყოჩაღდება, ხო? Ну, აი გამოიხედეთ, რაღაც გაიხედეთ, გამოიხედეთ ცხოვრებაში და დაიწყეთ უკვე რაღაცა დამოუკიდებლად თქვენი ნაბიჯების გადადგმა. მაგრამ რა, ნაბიჯებს გდგავთ ძალიან წინდა უხედავს და სულელოს თქვენს საწინააღმდეგოს. აი თქვენ საწინააღმდეგო ნაბიჯებს. გიხარიათ, მაგრამ თქვენი სიხარულის უკან რაღაც იმალება, ვერაგული. Რაღაცა ისეთი რასაც თქვენ ალბათ ვერც წარმოიდგენდით. Ну, არ გეჯერათ, აი ნახეთ, აი ესეც ამოვიდა ორსახოვანი ადამიანი ნიღბით, რომელიც გიცინით, მაგრამ სინამდვილეში სულაც არ არის ისეთი, როგორიც თქვენ წარმოგიდგენიათ. აბა ნახოთ თქვენი განცდები ამასთან დაკავშირებით. თქვენი განცდები, რაღაცა დროებითი წარმატება და დროებითი სიხარული გაქვთ თქვენ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით და ამაზედაც გითხარით, რომ ამას მოყვება რაღაც უსიამოვნება. აი ძალიან იცით როგორი წარმატება, იცით როგორი სიხარული, ძალიან სწრაფი რაღაცა ისეთი სიხარული, რომელიც მალევე გადის. და თქვენ ვერც კი აცნობიერებთ, რომ თამაშობთ ძალიან ისეთ თქვენთვის არასასურველ სიტუაციასთან, რომელიც ერთ-ერთ დღეს შეიძლება მოგიტრიალდეთ უკან ძალიან ტკივნეულად. აბა ნახოთ შემდეგ როგორ აღწევთ თავს ამ სიტუაციას. როგორ აღწევთ თავს ამ სიტუაციას თქვენ, როგორც ღვთის მოსავ ადამიანს, სამყარო გიდგათ გვერდით და არა მარტო სამყარო, თქვენი სამეგობრო, თქვენი ოჯახის წევრები, ახლოს კეთილის მყოფელები. აი ბევრს უყვარ ხართ ბევრ ადამიანს გესმით, იზიარებენ თქვენს მდგომარეობას, ფარში გიდგანან. ეს ძალიან ბევრს ნიშნავს, ნუგეში, ნუგეში ასე ვთქვათ, ნუგეში. ხო. აი ეს იყო მეორე ვარიანტი და მოდით აქვე შევეკითხოთ თქვენი მომავალი. ნახოთ ახლა, აი ამ პირველ ვარიანტშიც და მეორე ვარიანტშიც რაღაცა გამოჩნდა ესეთი უიმედობა, თქვენი დასახული მიზნები, რომ ძალიან ძნელად ან არ სრულდება. და ვნახოთ ახლა მომავალს, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენს მომავალს. აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე შემოკარგოთ თქვენი რა ჩანსიცი, გამოფხიზლება, თქვენი სულიერი ზრდა. და რომ ერთ-ერთ დღეს აღმოაჩენთ, რომ თქვენ ყოფილხართ არა უსუსური, არამედ ძლიერი პიროვნება, რომელსაც შეგიძლიათ, რომ უფრო ძლიერად იცხოვროთ და უფრო ჭკვიანურად იცხოვროთ. ერთ-ერთ დღეს თქვენ ამოიღებთ ხმას ძალიან თამამად და ძალიან კაცრად და ძალიან კატეგორიულად იტყვით ყველაფერზე, რაზედაც უნდა თქვათ, დაუშვათ კიზე, იტყვით კის რადიკალურად და არაზე იტყვით არას. თქვენ ამას შეძლებთ, რაც ამდენხანს არ შეგეძლოთ. თქვენ იყავით ძალიან რბილი ხასიათის, ძალიან დამყოლი ხასიათის, მაგრამ აი ამ მოვლენის შემდეგ თქვენ იქნებით ძალიან ისეთი ობიექტური და ძალიან თვითკრიტიკული და მკაცრიც ასევე. ძალიან კარგი ცხოვრება ასე გვასწავლის ჭკუას განსაცდელების საფუძველზე. აი ნახეთ, აი ნახეთ, ილუზიის მიღმა კი ჩანს აქ თქვენი ყოფნა, მაგრამ თქვენ იყავით აქამდე ილუზიის მიღმა და ესე იგი თქვენ ცხოვრებაში ჩანს ისეთი პერიოდი, რომელიც უკვე გადაფასებას ახდენს ადამიანი წარსული ცხოვრებისა, გესმით. და თქვენ ხართ რაღაც ესეთი პეპელა, რომელიც ჭუპრიდან განვითარდება, ჭუპრიდან წარმოიქმნება და ის აგრძელებს ხელმეორედ კიდევ ცხოვრებას. მომგესმით, ცხოვრებას და იმეც არ კარგავს. არ კარგავს კარგა. ნახეთ როგორი ბედნიერება ჩანს პირდაპირ აი აქ სამყაროსთანადგომა.
და რამდენადაც ჩვენი ფიქრები ხშირ შემთხვევაში მატერიალიზდება თქვენს თქვენ შემთხვევაშიც ასია. Თუმცა აქ არ გაგიმართლა რაღაც ერთხელ, არ გაგიმართლა შეიძლება მეორეთაც, აი ამ სიტუაციაში არ გიმართლებთ რამდენადაც ძალიან ისეთი ადამიანი დგას აი აქ რომელიც თავს გაჩვენებდა ძალიან ერთგულად, ძალიან საყვარელ ადამიანად, მაგრამ რო იტყვიან აი მახე დაგიქოთ, მახე. Man ისარგებლა თქვენი გრძნობები, თქვენი სუფთასულით და აი შედეგად მოყვა ის, რაც მოხდა. Თქვენი ჩანაფიქრი, რო იტყვიან, ასე არ შესრულდა, არ ასრულდა. Ხო, ეხლა რა რჩევა აქვს ოშო ზენტაროს თქვენთვის? Რა რჩევა აქვს შემოკარგო? Თქვენ ცხოვრებაში იქნება რა თქმა უნდა კიდე პარტნიორული ურთიერთობა და ამ ეტაპზე გირჩევთ თქვენ ტარო რომ ადამიანს, ესე იგი, რომელიც გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში, ხო, ძალიან მრავალწახნაგოვანი ურთიერთობა გექნება, ძალიან განვითარებადი ურთიერთობა და ძალიან ბედნიერი ურთიერთობა. Როგორც ფიზიკურ დონეზე, ასევე სულიერ დონეზე და ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. Მარტო სულიერ დონეზე ურთიერთობა ადვილად მთავრდება, ხოლო როცა სულიერი ურთიერთობას ერთვისთან, ანუ მეგობრობა, თქვენს პრობლემაზე რომ დაელაპარაკებით და რომ მოგისმენთ გულით, აი ეს უკვე სულიერი მეგობრობაა, გესმით? Აი ეს არის აუცილებელი. Ამის გარეშე ყველა აი ესეთი პარტნიორული ურთიერთობა არის განწირული. Სწორედ აქ ჩანს ასეთი ურთიერთობა ორივე დონეზე, როგორც ფიზიკურად, ასევე სულიერად. Აი ესეთი ურთიერთობა გელოდებათ ჩემო კარგო ახლო მომავალში. Იყავით ჭკვიანად, ჭკვიანური ნაბიჯები გადადგით და მოუფრთხილდით აი ამ ურთიერთობას. Ну დაუშვებთ კიდევ შეცდომას. Ხო, აი ასეთი იყო ეს მეორე ვარიანტიც. Ძალიან ინფორმატიული იყო. Ძალიან. Да, ესე იგი, ოშო ზენტაროსგან მოგაწოდეთ თქვენ ასეთი ინფორმაცია, რაც ჩაიფიქრეთ, შეგისრულდებათ ტაროს გაშლა ჩანაფიქრის ასრულებაზე, ხელშემშლელი და ხელშემწყობი ფაქტორები. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ოშო ზენტაროს მიმართ. Ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის განვითარება წარმატებისთვის. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, ვიდეოს ქვემოთ, ყველა ვიდეოს ქვემოთ, ჩემს მიერ ატვირთული ყველა ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია. Იქ წერია აპლიკაციები და ჩემი ტელეფონის ნომერი. ტელეფონის ნომერს კი ისედაც შეგახსენებთ 599577343. ვიმეორებ 599577343. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, თუ გნებავთ, სადაც გნებავთ. Დავთქვათ დრო, საათი და თქვენს მიერ ჩამოწერილ, წინასწარ მოფიქრებულ ძალიან ისეთ კონკრეტულ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. Ასეთი მომსახურება არის ფასიანი. დაწვრილებით მოგახსენებთ, როცა დამეკონტაქტებით. Გისურვებთ წარმატებას, ბედნიერებას და ღვთის ფარველობას მომავალ შეხვედრამდე.